გლამორული წვეულებები, მიღებები, მოდის კვირეულები, თუ უბრალოდ სადაქალოს შეხვედრები. ამ საზოგადოებაში ჩამონათვალიდან თითოეულისათვის სპეციალური, განსაკუთრებული დრესკოდი არსებობს. შეიძლება ქართულ მანდილოსნებს შანელისა თუ სტელა მაკარტნის ნამუშევრების ყოველდღიური გამოყენება არ გამოსდით, მაგრამ თბილისში მრავლადაა ბრენდული მაღაზიები, რომლებიც მათთვის შესაფერის და მოსაზონ აღგაზმულობას თავაზობენ. Soret ak amerikeli dizayneris Dayan von Furstenbergis zarmomadgeloba gaixsna. New Trendshi gamertul chvenebas sakvelmokmedo khasiati khonda. Am dges gaqiduli 60-dan shemosuli tankhis natsili assotsiatsia katarzisis samadlos asadilos dafinansebas mokhmardeba. Chvenu kve mravali tslebia guakavshirevs urtiertoba katarzisdan. Da tskhitet ro am kholmokmedebashi chagvertot snobadis akhebit, ro ai magaliti migvetsa ხალხისთვისაც ჩვენი ურთიერთობა დაახლოებით 15 წელს ითვლის და ეს 15 წელი არის რეგულარული ხასიათის, თითქმის ყოველთვიურად გვეხმარებოდა ეს ორგანიზაცია. დახვეწილი ქალური სილუეტი, გამორჩეული ფორმები და ორიგინალური ჭრილი. ეს დაიან ფონ ფურსტენბერგია, რომელმაც კარიერა 1960-იანი წლებიდან დაიწყო. ამის შემდეგ მის კაბებს მრავალი პოპულარული და თქვენთვის კარგად ნაცნობი ქალბატონი სწყალობს, მაგალითად კეიტ მიდლტონი თუ მიშელ ობამა. ამ ქალბატონის სამოსი ჩემს გარდერობში დიდი ხანია უკვე არის, იმიტომ რომ ძალიან მომწონს. მართალია ჩვენთან ახლა შემოვიდა, ძალიან არაჩვეულებრივი სილუეტი აქვს, ძალიან ქალურია, ძალიან დახვეწილია, სადაა. რაც შეეხება ქართულ მდედრობით სქესს, როგორც აღმოჩნდა, არც მათთვის არის დაიანის სახელი ახალი აღმოჩენა. New Trendis მიერ ორგანიზებულ ჩვენებაში ცნობილმა გამორჩეულმა ქართულმა ქალბატონებმა მიიღეს მონაწილეობა. მე ვფიქრობ, რომ ქველმოქმედება ეს არის თემა, როდესაც ვერცერთი ჩვენგანი ვერ იტყვის უარს და პროფესიონალი მოდელები ნამდვილად არ ვართ, მაგრამ ეს იმდანაც მნიშვნელოვანი საკითხია, რომ აუცილებელია ჩვენი წილი გავიღოთ. შემდგომ ჩვენების შემდეგ აუცილებლად მინდა რაიმე შევიძინო. არც მიფიქრე, აგრევე დავთანხმდი მონაწილეობის მისაღებად. ქველმოქმედებას როცა ეხება, ნამდვილად არასდროს არ ვიძახი უარს. ერთადერთი ერთი წანადვა იყო, როდესაც თქვი უარი, იმიტომ რომ მე მივხვდი, რომ თორმე რაღაცა ვიღაცის არჩევნო კამპანია იყო მიბმული ამ ყველაფერს და მე მგონია, რომ ქველმოქმედება არ შეიძლება არც არჩევნებთან მიაბა და არც არა. ან აკეთებ ამ საქმეს, ან არ აკეთებ. რაღაც ფორმაში ჯერ არა ვარ რაღაცა. მარადონას სტანზე ვდგევარ ჯერჯერობით, მაგრამ პირობას გაძლევ, რომ ეს უცხო ხაში ვიქნები ფორმაში. და რა ვიცი, პოდიუმზე გამოსვლა, რა ვიცი, მე მგონი ნებისმიერ ქალბატონ სიამოვნებს და ასევე მეც. მე მაქვს რამდენიმე ნივთი ჩემს გარდერობში და ენ ფონსტერბერგის, მაგრამ ეს რაც მე მაწვია, რა თქმა უნდა, ჩემეული, იმიტომ რომ როდესაც მოведი ნონა მოგცა ყოველ ჩვენგანს არჩევანის უფლება. აგვერჩია რა გვინდა რომ ვატაროთ. მოკლედ, პოპულარული ქალბატონები New Trend-მა პოდიუმზე საქველმოქმედო მიზნით შეკრიბა. ჩვენება ნამდვილად არაორდინალური გამოვიდა. ძალიან სასიამოვნო სანახავი იყო თვითონ კოლექციას და მით უმეტეს როცა ესეთმა ქალბატონებმა წარმოადგინეს და ძალიან მე პირადად ძალიან სიამოვნო. ფანტასტიკური დიზაინერია დაიან ვან ფურსტენბერგი და განსაკუთრებით გამიხარდება დღეს თუ რამე სავარჩევი, იმიტომ რომ ეს არის საქველმოქმედო და ყველა ადამიანს ალბათ ძალიან უხარია, რომ თბილისში აქვს ამ ფანტასტიკურ აქციაში. ასე რომ სანამ თქვენ მორიგ მაღაზიაში კიდევ ერთ ძვირადღირებულ კაბას არჩევთ ან და მოდური აქსესუარების შეძენით ცდილობთ ხასიათზე მოსვლას, შეიძლება სულაც არ გახსოვდეთ, რომ თქვენ გვერდით ვიღაც სამადლოს ასადილოს იმედზეა დარჩენილი. New Trend-მა ეს სამწუხარო ფაქტი საკმაოდ ორიგინალური გზით შეგვახსენა და მორიგი გლამორული წვეულების ორგანიზების პარალელურად კეთილი მიზნებიც არ დაივიწყა.